მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა და სპეციალური სქემის მიხედვით წინასწარ უკვე დაწერილი სქემის მიხედვით და ამ სქემას ქვია გამოსვლა მარტო ობიდან. Გამოსვლა მარტო ობიდან. Აბა ვნახოთ ერთი. Ra minișnevas, ra rcevas mokcem taro, rom tkven gamokvidet, aia marto khelobidan, ase vtkvat da tkven gverdit idges pironeba, rom es guli da sulit gindat. Vnakhot aba, qelas gvinda kho, ro gverdit kvedges, ai tkveni toli, tkveni tsqori, iseti adamiani, rom otanas darjdebi, dailaparakeb mogismens, gulshematkivar tkveni ketilis psurveli. Nu qelas gvinda aseti adamiani, ro qvades gverdit. Vnakhot aba, rogor chans tkventvis ai aseti adamiani, perspektivaši, momavalši, rogor chans. Ese igi taros gašla, martoobidan gamosvlasan dakavširebit. Gamosvla martoobidan. Tkven shegidzliat, tu magalitat moisurvet personalurat taros gašlas. Ese mitkhrat, rom ai am skemis mikhedvit gamichalet. Martoobidan gamosvla. Da me metsodineba ukve da gagishlit khome, ai am skemis mikhedvit. Პირველი, პირველი შეკითხვა. Მიზეზი, თქვენი მარტოობის მიზეზი. ნახოთ აბა. თქვენი მარტოობის მიზეზი. Შეიძლება ძალიან წუნია ხართ და იმიტომ ხართ მარტო, ხო? ხო, ესეც შეიძლება, ხო? ან კიდევ არ გაგიმართლათ ცხოვრებაში და იმიტომ ხართ მარტო. მეორე. მზად ხართ თუ არა, რომ შეხვიდეთ ურთიერთობაში. ხო, ნახოთ. ეს არის მეორე. Mesame. Rogor partners inatrebdit. Eseți mesame. Meotre. Rashegitskopt hels, radagehmarebat, ai aseti, aset urtiertobashi, rom shehvitet. Rashegitskopt hels, rom kenshehvitet, ai amp ironebas, aset ironebas, nahot, raiknebas, rasituatia ikneba, sachehvitet, ai rasituatia shehvitet, tken amp ironebas. Mehute. Ra perheps, tvens ai am partnerul urtiertobas. Ra perheps. Pirveli. Tkveni martobis mizezi. Nahut. Tkveni martobis mizezi. Tkveni martobis mizezi aris esrom. Suragatsa ahlots arsulshi. Mohta ესეთი ვთქვა დაშორება კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან და ასე ვთქვა გული გატკინათ. Თქვენ ხართ ახლა სევდაში და ფიქრობთ როგორ გადაუხადოთ სამაგიერო. Დამიჯერეთ თქვენ განთავისუფლდით მაგ შურისიების გრძნობისაგან და სამყარო გადაუხდით სამაგიეროს. Რაც უფრო მალე განთავისუფლდებით მაგ გრძნობისგან, უფრო მალე გადაეხდება სამაგიერო. Აი ეს დაიმახსოვრეთ. Მეორე. Მზად ხართ თუ არა თქვენ ახალი ურთიერთობისთვის, ნახოთ. Მზად ხართ თუ არა. Თქვენ ამ ეტაპზე მზად არ ხართ. Upro sorat gamochteba tken chovrebashi pirovneba romelsats moson khart magram aba vnakhot tkveni pasukhi amsan dakavshirebit ara tken jer ar khart mzat rom rom miigot es akhali urtiertoba mouzevs lodini ayam adamians rom tken gagiarot ayam gulis tkivilma rats tsarsulidan mogdevt ayam pirovnebiskan. Შემდეგ მესამე. როგორ პარტნიორს ისურვებდით? Როგორ პარტნიორს? Თქვენ ისურვებდით ადამიანს, პიროვნებას, რომელიც არ გეღალატებთ, რომელიც ზემოდან არ დაგიწყებთ ყურებას, რომელსაც არ ექნება არავითარი ინტერესი თქვენი ფინანსური კეთილდღეობის მიმართ. Ai ragața gamorchenis miznit ar ikneba gesmit. Aba vnakhot kidev damatebiti arkani rogori partniori jirdebat da gindat. Shemova eseti partniori. Sheilba ukve aris kidevats. Ai nakhet chans kidevats. Ubravot tken ar pasukhobt. Tken ar pasukhobt, imitom rom tsina urtiertoba romelis daishala.
ai amisgan mokoebat didi gulis tkivili. Da ra che echeba es akhali partneri, es upro gakvirdebat. Mas aqvs gznoba, interesi tkvens mimart, magram ra voqot am guls, rotsa tkven nadgeni gaqvt guli tsina partnerisagan da ubralot ai agara gaqvt khalis itsit rom kide vigatsa ase mokle periodchi sheiqvarot. Arada chans akhali urtiertoba modis tkvenken. Ახალი ურთიერთობა, აი ეს ჩანს. Შემდეგ მეოთხე. Რა დაგეხმარებათ? Რა დაგეხმარებათ ამ შეხვედრაში? Რა დაგეხმარებათ შეხვედრაში? Დაგეხმარებათ ისევ თქვენი გრძნობები, ისევ თქვენი თავი, რომ თქვენ მოგბეზრდებათ აი ეს ასეთ მდგომარეობაში ყოფნა, ახალგაზრდა ადამიანს უნდა რა თქმა უნდა თავისი წილი ბედნიერება მიიღოს და მიხვალთ აი იმ კონდიციამდე, იმ გადაწყვეტილებამდე, რომ თქვენთვისაც საჭიროა ბედნიერება, ღიმილი, სიხარული და აი ამ დროს გადადგავთ ნაბიჯს. Ai ეს დაგეხმარებათ თქვენ შეხვედრაში და ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები. Რა გრძნობებით გადადგავთ ნაბიჯს თქვენ აი ამ ახალ ურთიერთობაში? Გადასარევი გრძნობები თქვენ მოგბეზრდებათ ეს მარტოობა და შეიძლება ითქვას რომ კარებს გახსნით. Ეს არის მეცხრე კარი. Მეცხრე კარი კარებს გახსნით თქვენ ახალი ურთიერთობისთვის. Da, შემოდის ეს პიროვნება, რომელსაც ხედავთ, აი აქ ძალიან კარგი ბუნების ადამიანია, სხვადასხვაგვარად ფინანსურად ძლიერი, შრომელი, პატიოსანი. Და ვნახოთ აბა აქვე ჩავეკითხები მე, რამდენად სერიოზულად მოიაზრება ეს პარტნიორი თქვენთვის. Ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? Გამოსვლა მარტოხელობიდან, მარტოობიდან თავის დაღწევა. Ეს იქნება ძალიან კარგი ურთიერთობა, გაგიხარებთ ორივეს გულს. Თავიდან შეიძლება გართობა მოგეჩვენოთ, რომ ეს არის გართობა, მაგრამ მე ვნახოთ აბა მისი სერიოზული მიდგომა თქვენთან მიმართებაში. მისი სერიოზული მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ. Რა ხდება? Ცდილობს რომ გახსნას კარები, რაღაცა გულის კარები გაგიხსნათ ბოლომდე, მაგრამ თქვენ არ იხსნებით. Რაღაც ძალიან ხართ გულნატკენი წარსულზე, წარსულის მოვლენებზე. Ადამიანი, რომელიც მომავალში დადგება თქვენს გვერდით, ის არ იმსახურებს ასეთ მიდგომას. Მაგრამ რას ვიზავთ, გულს ხო ვერ უკარნახებთ? Თქვენ აი ასე ხართ, გულმოკლული ხართ წინა პარტნიორის მხრიდან. Ესეთი სიტუაცია ჩანს, რომ შემოსვლა უნდა თქვენს სივრცეში, თქვენს სამყაროში აი ამ ახალ გაცნობილ პიროვნებას, მაგრამ ჩაკეტილი ხვდება კარები. Ვნახოთ აბა თქვენი მოწონება ამ პიროვნების მიმართ. თქვენი მოწონება. Ну, აქ ჩანს ეს პიროვნება, რომ თქვენი დიდი ინტერესი აქვს. Ეს არის კვერთხების რაინდი. Ტემპერამენტიანი, ინტერესი ძალიან დიდი, დიდი სურვილი. Და ვნახოთ, რამდენად სერიოზულია მისი განზრახვა თქვენს მიმართ. Კი ბატონო. Სერიოზულია. Ამოდის როგორც მეფე. Სერიოზული ადამიანი. Ასერიოზულებს ამ ურთიერთობას. Ჩანხართ ბოლოს და ბოლოს თქვენ გამოიდარებთ, გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, ამ წარსულის ფიქრებიდან და ეს ძალიან კარგია. Წარსულიდან დროულად უნდა გამოხვიდეთ, დროულად ასე კი არ უნდა გააჭიანუროთ ჩემო კარგო. Თორემ შეიძლება ისეთ საუკეთესო პერსპექტივაზე თქვათ უარი, რომ მე ძალიან ინანოთ. Შვენიერია, რომ ეს გამოდიხავთ ამ წარსულის ფიქრებიდან. Ვნახოთ მეოთხე. მეოთხე შეკითხვა ეს არის. Რა დააბრკოლებს შეხვედრას? რაც ჩვენ არ გვინდა, ხო? Რა დააბრკოლებს შეხვედრასო? Რა დააბრკოლებს შეხვედრას? Ისე და ისევ პრობლემა ჩანს თქვენში, ხედავთ? გაჩვენოთ, მაგრამ არ მინდა, არ გაჩვენებთ. არ მოხდეს ეხო დაპროგრამება თქვენი. Თქვენს თავში უნდა შეცვალოთ რაღაცა მიდგომა. Რწმენა გაქვთ დაკარგული.
ერთგულების მიმართ, რომ კიდევ არსებობენ ერთგული ადამიანები, ერთმენა გაქვთ დაკარგული, ამიტომ ჩანხართ თქვენ ჩაგეტილი, ამიტომ უკეთავთ კარებს ამ პიროვნებას და ამიტომ არ უშვებთ ამ პიროვნებას, რომელიც ცდილობს, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა კარები, რომ გაუხსნათ, როგორი ენერგეტიკით შემოდის ეს ახალი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, როგორი ენერგიებით შემოდის ეს ახალი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Unda movastrot ore damagviandeba adamiantan mag chatserili kholi, ase vtkat personalurat taros gashla 5 tsutshi. Aba vnakhot erti es pirovneba modis tkventan zalyan ise moridebulat, zalyan mogrzalebulat. Unda gitkhrat seriozulat ragatsa am pirovnebam da mousminet, kho? Mousmine, შეიძლება საჩუქრით მოვიდეს, მაგრამ რაღაცა საქმიანი წინადადება აქვს თქვენთან. Შეიძლება ეს არის ის წინადადება, რომელსაც ბევრი ქალი ნატრობს, რომ გამომყევი ცოლად, იყავი ჩემი მეუღლე, გახდი ჩემი მეუღლე. Არ არის გამორიცხული, რომ ეს ამ წინადადებით მოვიდეს თქვენთან. Არ გაუშვათ ხელიდან ეს პერსპექტივა ჩემოკარგო, გადამეტებული თავის შეკავება არ მოგივიდეთ, გადამეტებული აი ეს რაღაცა ზევიდან ყურება და გადამეტებული თავის ხო აი განზე გადგომა იცით. Შეიძლება ასეთნაირად პერსპექტივა გაუშვათ ხელიდან, დაოჯახების პერსპექტივა და მერე ისევ არ აღმოჩნდეთ მარტოობაში, აი მაგიტომ გეუნდებით. Ისევ არ აღმოჩნდეთ მარტოობაში, იმიტომ რომ თქვენი მარტოობა, რომელიც გამოიწვია ამ წინა პარტნიორმა, ის უნდა დასრულდეს. Ეს იყო დეპრესიის, ეს იყო ფიქრების, ეს იყო განცდების, ეს იყო ნერვიულობის მარტოობა, ხო? მიტოვებული პარტნიორისგან ადამიანის მარტოობა. Და იმისათვის, რომ ეს აღარ განმეორდეს მარტოობას, მე არ ვუსურებ ტერსაც კი. Ეს ისეთი საშინელებაა. Თქვენ უნდა გყავდეთ ოჯახი, თქვენ უნდა გყავდეთ შვილები, აი ეს არის ადამიანის მისია, ეს არის მამაკაცების და ქალბატონების მისია, რომ შვილები გყავდეს, ოჯახი გყავდეს. Სხვა რა არის აბა მითხარით? Სხვა რა დანიშნულება აქვს ადამიანს, როგორც ცოცხალ ორგანიზმს? Ჩვენ უნდა გაუმრავლდეთ, უნდა გყავდეს შვილები, უნდა გავიხაროთ ამ შვილების კეთილდღეობი და ბედნიერებით, უნდა ვილოცოთ მათი კეთილდღეობისთვის. Აი თქვენც უნდა იფიქროთ აი ამაზე, რომ თქვენ გჭირდებათ მეორე ნახევარი, ბედი კარზე მოგდგომიათ და უბრალოდ შეცდომა არ დაუშვათ. Გლიში შეცხარი არავის არ გაუწყვეტია ჩემო კარგო და ამ გასულის სიყვარულის გამო თქვენ ისე ხართ ტრავმირებული, რომ თქვენ არ უშვებთ აი ამ ახალ სიტუაციას, ამ ახალ პიროვნებას, რომელიც აბსოლუტურად არ იმსახურებს ასეთ მიდგომას. Ამიტომ გონიერად მოიქეცით, ზედმეტი არ მოგივიდეთ და ხელი არ კრათ ამ პიროვნებას. Კი ბატონო, მე არ გეუბნებით, რომ თვალები დახუჭოთ და ისე გაყვეთმეთ კი, მაგრამ ზედმეტი არ მოგივიდეთ, თორემ დღეს ისეთი დრო არის, უამრავი ქალია, უამრავი მამაკაცია და აი ერთმანეთს უკვე გადაჭარბები აღარ ეხვეწებიან რა, არ გინდა კარგად იყავი. Აი რაღაც ესე. ამიტომ ნუ დაკარგავთ ამ შანს, ამ პერსპექტივას, რაც მართლაც კარგი პიროვნებაა და კარგი ვარიანტია თქვენთვის. Აი ესეთი იყო თქვენთვის ეს ინფორმაცია და მოდით ახლა სამი არკანით ამოვიღოთ თქვენი მომავალი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და თქვენს დაწყვილებასთან დაკავშირებით, რომ თქვენ მარტო არ იყოთ. ორი არჩევანის წინაშე დგახართ, ხედავთ? ორი არჩევანის წინაშე დგახართ. ერთი არის მარტოობა, მეორე არის დათანხმება და დაყაბულება ამ პიროვნებაზე. ვერ გაგიკეთებიათ, ერთიც არ მოგწონს, მეორეც არ მოგწონთ, მოკლედ ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია და ვნახოთ აბა საბოლოოდ სამყარო რას გირჩევთ. Მე მგონი თქვენ მაგია გაქვთ გენაცვალი გაკეთებული, ანდა თქვენი აზრები მოქმედებს როგორც მაგია თქვენზე. Უნდა შეიცვალოთ მიდგომა, უნდა შეიცვალოთ თქვენი აზრები, შეიცვალეთ იმიჯი, შეცვალეთ ბინაში რაღაცა დეკორაციები მოახდინეთ, ავეჯის თუ რა ვიცი, რაღაცა თქვენი მიდგომა, თქვენი ხასიათი არის ძალიან დათრგუნული და ამიტომ შეცვლა თქვენი ცხოვრების დაიწყეთ საკუთარი თავიდან. გესმით? იმისათვის, რომ შეიცვალოს ყველაფერი პოზიტიურად, რომ შემოვიდეს სინათლე თქვენ ცხოვრებაში. Უნდა შემოვიდეს და ეს ასეც იქნება. ყოველი დილა უნდა იყოს აი და ასეც იქნება თქო თქვი და ამოვიდა ეს იმპერატორი ქალი. Თქვენ ჩანხართ
უკვე ძალიან პოზიტიურად, შეიძლება ამ ინფორმაცია მათ იმოქმედოს ძალიან რადიკალურად, როგორც ფსიქოლოგიური სეანსი, თქვენ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი, ბედნიერი, მომავალში დედა, დაოჯახებული და ასე და ასე შემდეგ. აი ესე. Დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს ახსნა და თქვენთვის გაიშალა ტაროს კარტი 78 კარი, ესეთი გასტა სახელწოდებით. Da, tocmai ce ai șala, schemis mi-credit, taro, aseti, sahat o debit, gamosla, mart o obita. Gait vali sinete s-ar ceve bice mucarge, poate drolat gamodit mart o obita, na drolat gamodit, ai am ragața, arsulis picre bidan, rum gamonate bașe mușat, când scorba și romel ca se lamut, ce musla scuentan. Didi madloba, romi uret, gamohate tocmai madlire pe video, scuemo da, like, dați, capetitul tocmai like, umnișnul vanesiat, kventuis, centuis, taros, uzat, aros, arhis, armate, bagan, mitare, pisuis. Rachereva personalul at aros, gardis, garsi, surul tatuis, șegah, serep, cem, telefonis, număr, hutic, hrats, hra, hutic, vidiș, vidiș, sami, otri, sami, vime urep, hutic, hrats, hra, hutic, vidiș, vidiș, sami, otri, sami. Da, mirege, da, mi mesiget. Da, tu cât trosati, da, când tu zgâvșalot, aro, tu când savește, că tu ai zăt, când nu e chartul obit, tu când am informații, tiki nebit capătile boli, anușe iară rebuli, damșui de boli, da, gaz o nașoare boliț. Mii de gisurot jamte loba, pe tinere pe gargat copna, da, tu ișeți să nu conodet, mama vor să hotărâmde.